მოგესალმებით. მე მინდა გამოეხმაურო პრემიერ-მინისტრის განცხადებას. და მინდა ვთქვა, რომ მისი სამძიმარი არავის არ ჭირდება, ვინაიდან და რადგანაც კაცს, რომელსაც ვერ წარმოუდგენია, რომ მტრის წინააღმდეგ ჩვენ მებრძოლებს ნებისმიერ კუთხეში და ნებისმიერ ადგილზე შეგვიძლია ბრძოლა, და ის აკეთებს განცხადებას, რომ ჩვენ რომელიგაც პოლიტიკური პარტიის დაკვეთით დავდივართ იქ და ვბრძოლობთ, ესეთი ადამიანის სამძიმარი რას გჭირდება? უბრალოდ მას არ გაუვლია ეს ცხოვრება ჩვენი არჩეული რთული გზებით, რასაც სამშობლოს დაცვა ჩვენი სიცოცხლის თავდადებით ხდება, და აქედან გამომდინარე აკეთებს ეგეთ განცხადებებს. ვიზე საუბრობ, ირაკლი? ვიზე საუბრობ? იმ გმირებზე და იმ ბიჭებზე, რომლებიც მთელი ცხოვრების მანძილზე სამშობლოსთვის აქვთ თავი გადადებული და ნებისმიერ დროს სამშობლოს გულისთვის სისხლდაღვრიან და საკუთარ სიცოცხლეს ანაცვალებენ? ამ ბიჭებზე საუბრობ, ესენი დაკვეთით დადიან? იმ 33 გმირზე საუბრობ? და იმ უამრავ ქართველზე საუბრობ, რომლებიც სუფთა სამშობლო სიყვარულით, რომლებსაც ზუსტად, რომლებმაც ზუსტად იციან, რომ უკრაინის გამარჯვება საქართველოს გამარჯვება და უკრაინის ბრძოლის ხაზე გადის საქართველოს ბედი, და ისინი თავიანთ სიცოცხლეს, თავიანთ სამშობლოს ანაცვალებენ? იმ ხალხზე საუბრობ, რომ პოლიტიკური დაკვეთით დადიან?